Eurocaușirii s-au recunoscut bisagare ucrebis chemzvanele bi ministerialze Sheikh Ribnen Eurocaușirii sunt maglismat armat genel mai răclic obațiți vizitze comentarii gag eta Josep Borrellis ganschatebas ketevan carda vagagat snops. Ministrul Dilidan Mșcheloben actualul da mimdinare sakit hebze da es șehuedra ciuentui salian kargi și sa zlebloba ahmuc da imisatui srom da guesua kitua eurocaușuri sumaglesit armă madgen listuis Josep Borrell listuis hualindel ims hdomaze romel sa velo debita romel sa zirakli kobahidze ahali statusit premier ministris rangshi da estreba me Josep Borrell skit heturaris od zda odhisati tadre misim tawarik zaunilim taurobistui საქართველოსთვის, ვინაიდან ის პირველად შეხვდება ირაკლი კობახიძეს, გაკეთდება განცხადებები და შეაფასებენ იმ პროგრესს, რომელიც აქვს საქართველოს, აქცენტი გაკეთდა ევროპულ გზაზე და იმ მუშაობაზე, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ხელისუფლება, ვინაიდან სწორედ რეფორმებით იზომება და ფასდება ის პროგრესი, რაც განაპირობებს ჩვენს წინსვლას ევროპულ გზაზე და დაწინაურებას, რასაც ველოდებით უკვე ოქტომბერში ახალი ანგარიშში. Შემდეგ რომ გაიხსნას მოლაპარაკებები შეხვედრა თბილისის დროით ხვალ დაიწყება 2 საათზე და ძალიან დიდი მოლოდინია ევროპის პოლიტიკურ ცენტრში ვინაიდან საქართველოს აქვს უკვე კანდიდატის სტატუსი და მას შემდეგ რაც ჩვენმა ქვეყანა მიიღო ასეთი ძლიერი პოლიტიკური გზავნილი და აქვს ახალი სტატუსი ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საბჭო პირველად გაიმართება. Diac, ce anșe ochtă bici Sakartvelos ahal premier ministrs. Mouți o deptxeli suplebați gaagrzelos mușaoba Europul gzaze. Sakartvelo kargat mușaobs. Zlierim xardacera a kartuli sazogadoebis da kargi ghoniz zieba a Sakartvelos tuis. Იქნება საუბარი რეფორმებზე, პროგრესზე, ის თუ როგორ სრულდება ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები, ეს არის უმაღლესი დიალოგის ფორმატი, რომელიც არსებობს საქართველოსა და ევროკავშირის შორის, მას შემდეგ რაც გაფორმდა ისტორიული ხელშეკრულება ასოცირების შეთანხმება და იქნება ძალიან დეტალურად საუბარი ყველა იმ მიმართულებაზე, რომელსაც მოიცავს ეს შეთანხმება და ჩვენ ველოდებით ძლიერ მხარდამჭერ განცხადებებს როგორც პროგრესზე, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე ევროკავშირის კიდევ ერთხელ მყარ პოზიციას და ასევე იმ ცხრა რეკომენდაციაზე, რაც აქვს მიცემული საქართველოს, რათა წაიწიოს წინ. ეს ყველაფერი იქნება ხვალ მას შემდეგ, რაც დასრულდება ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საბჭო და მსხდომის მონაწილეები პრესასთან გამოვლენ. Ბრიუსელიდან ქეთევან ქარდავა საუბრობდა.